მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს, ეკატერინეს ერთგულ ტელემაყურებელს. Გადაცემით საზოგადოება და სამართალი. ჩემთან ეთერში იმყოფება ჩემი ტრადიციული, ასე ვთქვათ, სტუმარი, რესპონდენტი ამ შემთხვევაში, ანალიტიკოსი, ექიმ გასტროენტეროლოგი ზაქარია როჭიკაშვილი, რომელიც ამავე დროს გახლავთ საქართველოს შვილების ლიდერი პოლიტიკური მოძრაობის. Da, მინდა თავშივე ვთქვა, რომ არაურიოს ჩვენმა ტელემაყურებელმა იმ გადაცემათა ციკლში, რომელიც გადის ფაქტიურად ეს არის ამავე რუბრიკაში, მაგრამ როგორც თემა ყველასთვის ცნობილია, უკვე ხუთი გადაცემა იქნა ჩაწერილი, ქართული პოლიტიკური მაფიის ანატომიაზეა საუბარი. Ეს გადაცემა მზადდება და უახლოეს პერიოდში სულ რაღაც ერთი ორ კვირაში ალბათ გავა ეთერშიც და დამერწმუნეთ, რომ არანაკლები აჟიოტაჟის გამოწვევი შეიძლება გახდეს მომავალი გადაცემაც. Მე არ დაავანოსებ ამ გადაცემის შინაარს გარკვეული მოსაზრებებისა გამო და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ჩემ რუბრიკაში საზოგადოება და სამართალი მიმდინარე მოვლენების შესახებ, ის რაც დღევანდელ საქართველოში ხდება, ის რაც ხდება პარლამენტში დღესდღეობით, ხო ამ კვაზი პარლამენტში თუ ფსევდო პარლამენტში რა უწოდო არ ვიცი, მაგრამ მე მინდა ჩვენმა ტელემაყურებელმა ნახოს ჩვენი გადაცემები და თვალყური ადევნოს პეკატივის გადაცემებს. იქ ნათლად არის ნაწინასწარმეტყველები, არ მინდა ამ სიტყვით თქმა, მაგრამ წინასწარ გაანალიზებული და დაპროგნოზირებული ის მოვლენები, რომლებიც დღეს ვითარდება ქვეყანაში. Და ამ მხრივ მე მინდა მადლობა ვთქვა ჩვენს ანალიტიკურ ჯგუფს, რომელიც სერიოზულად მუშაობს ამ თემებზე, გვაწვდის ჩვენ როგორც ამ მოძრაობის ლიდერებს შესაბამის, ასე ვთქვათ, ანალიზ. ბუნებრივია, არც ჩვენი ანალიზია ხო მოკლებული ამ რეალობას, აი ამ შეჯერებული ანალიზის შედეგად ვიღებთ იმ რეალობას, რა რეალობაც ფაქტიურად დღესდღეობით არ შუქდება მედიის მიერ ისე ობიექტურად, როგორც ამას იმსახურებს ნამდვილად დღეს არსებული ვითარება. ფათაშორის, რა არის ისიც, ბატონ კონსტანტინე? კი, ბატონო. საქართველოს მედია საშუალებები, რომ ობიექტურად აშუქებდნენ ყველაფერს, პოლიტიკური რეალობა ცოტა სხვა იქნება. Რა თქმა უნდა, მედიას უდიდესი ძალა აქვს ამ შემთხვევაში. ძალიან, ძალიან ბევრს ცოდავენ, იმიტომ რომ დათითოებულები არიან, სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიას წარმოადგენენ და გამოდის, რომ პოზიცია ოპოზიციის ჭიდილს გადაყვნენ. და საქართველოს რა უჭირს, რისთვის უნდა ხდებოდეს ნებათა ღელვა პარლამენტში, ამას არც აკრიტიკებენ, არც ლაპარაკობენ ამაზე. და საერთოდ პარლამენტია თუ სახელმწიფო ნებისმიერი სტრუქტურა, რომელიც ქვეყნის საჭირბოროტო საქმეები თუ არიან თითქოს და დაკავებულები და სინამდვილეში რა არაფერს არ არიან დაკავებულები და ქვეყნის უკან სვას ვაკვირდებით, ამას არც ერთი მედია საშუალება არ აშუქებს. იმ კონტექსტში რაც ჭირდება თვითონ ქვეყანას, ისინი აშუქებენ ყველაფერს მხოლოდ თავიანთ ვიწრო პარტიული კონტექსტიდან, ვიწრო პარტიული ხედვიდან. ვიწრო პარტიული ტელევიზიებია პრაქტიკულად, ამის თქმა მინდა გასაგებია, ამის თქმა მინდა. ბატონ ზაქარია, მე სანამ ეხლა საკითხების ჩამონათვალს გავივლით, ხო, მთლიანად რაც ჩვენი ამ გადაცემისთვის იყო წარმოდგენილი, მე მინდა თანმიმდევრობასაც არგო, ჩვენი გადაცემები საერთოდ არ იგეგმება და ეს იმიტომ არის ასეთი კარგი მოსასმენი და ეს მაყურებელთა გასაჯოს კარგი მოსასმენია თუ არა? არა, არის კარგი მოსასმენი, იმიტომ რომ ამაზე მეტყველებს თუნდაც ის გამოხმაურებები, რომლებიც ჩვენ გადაცემებს აქვს, არა მარტო ჩვენ გადაცემებს, არამედ ტელეკომპანია პეკატივის მთლიან ბადეს აქვს. კი ბატონო, ეს მინდოდა მეთქვა და იმ ნახვებზე, აურაცხელ ნახვებზე, რომელიც YouTube-ზე და არა მარტო YouTube-ზე, არამედ სხვა პროვაიდერებზეც არის შესაბამისად. 1.700.000 გადავს. 1.700.000 გადავს. ბატონ ზაქარია, ბოლო პერიოდში ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ,
იმ გაგებიდან გამომდინარე, რასაც როგორც ამას უყურებს მე და სხვა მედია საშუალებები იქიდან, მაგრამ ჩვენთვის ყველასთვის ნაცნობი სურათი იხატებოდა. Მე მინდა მაინც შევეხო ძლიერ ამა ქვეყნისას, რომ ძლიერ ამა ქვეყნისას უпроსორეთ ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რომელმაც არ უღალატა თავის ამ ცნობილ ხერხს და კიდევ ერთხელ მიმართა ქართულ საზოგადოებას წერილით, სადაც ფაქტიურად ყოფილი მისი თანაგუნდელი გამოაცხადა მოღალატეთ, მოღალატეთ იმ ინტერესებისა და მოღალატეთ იმ გუნდისა, რომლის წევრიც ფაქტიურად ის იყო და რომელიც ფაქტიურად ბიძინა ივანიშვილის თანხმობით მოხდა ამ გუნდში, თორე სხვანაირად ვერ მოხდებოდა, ხო, ბუნებრივია, იმიტომ რომ ჩვენ კარგად გვახსოვს თუ როგორ ხდებოდა არამარტო ადამიანების შერჩევა, არამედ პოლიტიკური ჯგუფების შერჩევაც, როდესაც 2012 წელში მოვიდა ეგრეთ წოდებული ეს ფსევდო ახალი ხელისუფლება, ახალი საოკუპაციო რეჟიმი, ვთქვათ, ეს გაგრძელება იმ 30-წლიანი ისტორიისა, რომლის შედეგადაც საბოლოოდ დადგა ის მომენტი, როდესაც უკვე ერთმანეთში იწყება ესეთი განხეთქილების თემატიკის შემოტანა. Media დღეს სვამს შეკითხვებს იმ გაგებიდან გამომდინარე, რომ არის თუ არა ეს ბიძინა ივანიშვილის პროექტი, არის თუ არა გახარიას ასეთი გადადგომა, ასეთი ფორმით გადადგომა წასვლა ხელისუფლებიდან და მისი გადაბარგება, ასე ვთქვათ, ოპოზიციაში, შემდგომ ახალი პოლიტიკური ძალის ჩამოყალიბება, არის თუ არა რაღაც ახალი ქართულ პოლიტიკაში, არის თუ არა ეს მართული და შესაბამისად აი ამ შეკითხვებზე ზოგი მედია საშუალება პასუხობს არა ობიექტურად, არამედ სუბიექტური მოსაზრებებიდან გამომდინარე, ის რაც თქვენ ახლა ბრძანეთ სათავეშივე, თქვით, რომ ბუნებრივია ყველა ეს ემორჩილება გარკვეულ პოლიტიკურ ინტერესებს, გარკვეულ პოლიტიკურ ჯგუფებს და გამოხატავენ მათ ინტერესებს. თქვენ როგორც საქართველოს შვილების ლიდერს, როგორც აი ამ პოლიტიკური მოძრაობის ლიდერს, მე მინდა გთხოვოთ, შეფასება გააკეთოთ ყოველივე ამისი, თვითონ ამ წერილის და შესაბამისად გახარიას გამოჩენით ამ პოლიტიკურ ველზე, რასაც დევანდელი პოლიტიკური ცხოვრება ქვია საქართველოში. საერთოდ ბიძინა ივანიშვილს შევია პასკვილების წერა იმ ადამიანების შესახებ, რომლებსაც ის აფინანსებდა თავის დროზე, რომლებსაც ის გვერდში ედგა თავის დროზე და საბოლოო ჯამში ბოლოს ხდება ხოლმე. მე მინდა გაგახსენოთ თქვენ ის პასკვილი, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა 2011 წლის 14 ოქტომბერს პირდაპირ ეთერში წააკითხა ჟურნალისტებს, პირველი არხის ჟურნალისტებს, ხო? ეს ეძღვნებოდა სააკაშვილს და სააკაშვილის ხელისუფლებას. თუმცა მის ფრთებქვეშ და მის იღლისქვეშ შეფარებული იყო მთლიანად ნაციონალური მოძრაობა და ეს დაამტკიცა ზუსტად 14 ოქტომბრიდან ერთ კვირაში, 21 ოქტომბერს, პირველ არხზე თვითონ 200 ჟურნალისტთან განაცხადა, რომ რასოროსი რისოროსი, მე ვარ ყველაფრის სულის ჩამგმელიო, ხო? კი, რა თქმა უნდა. ეს ერთი. რა მოხდა მაშინ? მაშინ მოხდა ელემენტარულად ის მომენტი, ბიძინა ივანიშვილი იძულებული გახდა პოლიტიკაში შემოსულიყო, იმიტომ რომ სააკაშვილი იმდენად გაძლიერდა, რომ ვერც ერთმა ოპოზიციურმა პარტიამ 26 მაისიდან ნიკოლა სარკოზის ჩამოსვლამდე 5 თვე ნახევრის მანძილზე ვერაფრით ვერ შეძლეს ერთი საპროტესტო გამოთქმაც კი. ერთი მიტინგის ჩატარებაც. ერთი პატარა მიტინგი კი არა, შეკრებაც ვერ ჩაატარეს და აბსოლუტურად დაიქსაქსა ის ოპოზიცია და ამ ოპოზიციის შესაკრებად მოვიდა ბიძინა ივანიშვილი, იმიტომ რომ დიდი ხნის სამუშაო და ნამუშევარი წყალში ეყრებოდა, ანუ ფსევდო ოპოზიცია დაეფანდა და ეს ფსევდო ოპოზიცია შეკრიბა მაშინა. ეხლა რა ხდება? გახარია, რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილის მოწონებული კანდიდატურა იყო. არავინ არ იცნობდა ბიძინა ივანიშვილს, გახარიას, ბიძინა ივანიშვილის და სააკაშვილის გარდა.
ჩვენ წინა განაცემაში ვთქვით კიდევაც, რომ ნეტარ ადამიანსახურებისთვის მისცა საქართველოს მოქალაქეობა სააკაშვილმა თავის დროზე 2009 წელს, ხო? 2012 წელს. 2012 წელს. 19 სექტემბერს, ხო? 2012 წელს. თავის წასვლის მომენტში. ეს ხომ არნიშნავდა 2012 წელს, როდესაც უკვე მიდიოდა სააკაშვილი როგორც პრეზიდენტი, მან ადგატა კიდევ ერთი, როგორ ვთქვა, გამოსაჩეკი კვერცხიდან. მაშინ როგორ ახსნათ ერთ წუთს გადაწყვეტინეთ, კი ბატონო, აი განცხადება გააკეთა ბატონმა გია ხუხაშვილმა, რომელიც გახლდათ ბიძინა ივანიშვილის თანაშემწე, ხო? მისი მრჩეველი იყო. მან გააკეთა ესეთი განცხადება, რომ ბატონი ისე რა ქვია, გახარიაო მეგავაცანიო ბიძინა ივანიშვილსო. თქვენ რას ვფიქრობთ ამაზე? მე კი მაქვს ამაზე ჩემი მოსაზრება და ინფორმაცია ამის შესახებ, მაგრამ აი ეს ინფორმაცია თქვენ კი გაქვთ ბატონ კოტე და ეს ინფორმაცია და რატომ იქნა გაკეთებული ეს განცხადება? მასაც ექნებოდა ეს ინფორმაცია ბუნებრივია. ეს ფაქტორი შორის ჩვენს ტელეკომპანიას რას ნიშნავს ეს განცხადება? ჩვენი ტელეკომპანიით ტელეკომპანიის არსებობის გარიჟრაზევე ერთ-ერთ გადაცემაში თქვენ ახსენეთ, რომ ბიძინა ივანიშვილი ძალიან დიდი ხნით ადრე იცნობდა კახარიას და რომელიც კახარია თუ არ ვცდები იმყოფებოდა კიდევაც პატიმრობაში რუსეთში, მოსკოვში. ცოტა ხნით, მაგრამ მოსკოვში და ეს კახარია ბიძინა ივანიშვილი ამაზე წერდას ფანტაშორის რუსეთის პრესა, საკმაოდ სერიოზული პრესა თავის დროზე 90-იან წლებში კი გარკვეულ ბიზნესის რაღაც ნარჩენებს რუსეთში. ხო, ბიზნესთან დაკავშირებული პრობლემები ხელმძღვანელობდა. ასე რომ 2012 წელში ბიძინა ივანიშვილს ვერ გააცნობდა ხუხაშვილი. 2013 წელშიო მეგავაცანი. 2013 წელში ვერ გააცნობდა. მაშინ რას ემსახურება ეს განცხადება? ეს იმას ემსახურება ბატონ კონსტანტინე, რა თქმა უნდა ამას ბევრი ლაპარაკი, რომ უბრალოდ ბიძინა ივანიშვილს მოწყვიტონ გახარიას ფიგურა, რომ ეს არ არის ბიძინა ივანიშვილი, რომ მისი გზა ბიძინა ივანიშვილის გზა არ არის და რომ ეს მესია გამოუჩნდება საქართველოს და ჩვენ ლაპარაკობდით ფსევდო ეროვნულ მოძრაობებზე. ზუსტად ამისთვის მოდის გახარია, იმიტომ რომ ძალიან ხშირად საუბრობდნენ იმაზე, რომ თურმე ზვიად გამსახურდიას თანაუგზნობდა გახარიას мама და რომ თურმე ეგრეთ წოდებული ზვიადისტის ოჯახშია გაზრდილი, გამიგეთ, და რომ ის ეროვნულია. ესე მე გაგახსენეთ ერთ მომენტს, ჩვენ ვიყავით გადაღებაზე, მე ქალბატონი კეთევანი და თქვენ სამეგრელოში და ზუსტად აი მაშინ გამსახურდია, ხო? აი იქ ხოდა გადაღება ზუსტად. კი ბატონ, გამსახურდია ზეგთან, ჩვენ ქონდა გადაღება და გახარიას იქ იყო. კი ბატონ. ეს ხდებოდა თუ არ ვცდები 2017 და ადგილობრივი არჩევნების პერიოდში წინ. ადგილობრივი არჩევნების წინა პერიოდი იყო. აქ სასე რომ და ის ჩამოსული იყო, იქ ახალი გუბერნატორი უნდა დაენიშნათ და ამის არჩევნებზე იყო ლაპარაკი. თუ არ ვცდები, აღარ მახსოვს ვინ დანიშნეს. მოწერელი, ხო. მოკლედ, საქმე რაშია. ხუხაშვილის ეს განცხადება და ჩვენს მოსახლეობას მე მიმართა, რომ ძვირფას ტელე მაყურებლებო. თქვენ ხუხაშვილი ბიძინა ივანიშვილის ოპოზიცია გგონიათ და მარტო ეს ფაქტია საკმარისი აქედან გამომდინარე. მარტო ეს ფაქტი კი არა, როგორ მოვიდა ბიძინა ივანიშვილი და ეს ლაპარაკობდა ბიძინა ივანიშვილი და ხუხაშვილი გაიხსენეთ, გამიგე და როგორ მოხდა მისი ტრანსფორმაცია ესე უცბად და ბიძინა ივანიშვილს ჩაუდგა კრიჭაში, ესე კახურად ვიტყვი, არა, გენეცვალე. ეს არის ზუსტად ბიძინა ივანიშვილის საძინებელში ღამე, რაც მონახაზები კეთდება ერთი კაცის თავში, იმას ურიგდებათ ადამიანებს თავთავიანთი როლები, რომ ვინ რა უნდა ითამაშოს, როგორ უნდა ითამაშოს და ვინ რა უნდა თქვას. აქედან გამომდინარე
გასაგებია, მაგრამ მე მაინც დამატებით შეკითხვა უნდა მოგცეთ ახლა. ისევ ამ თემას ეხება, იმიტომ რომ ეს მოხდა ცალი მხრიდან გარიყო. ბიძინა ივანიშვილმა პრაქტიკულად ის რაც გააკეთა ამ ეპისტოლეთში ხო დავარქვათ. აი ამ წერილობითი ფორმით მიმართვის, შეიძლება თავისთავად ეს ფორმა რას ნიშნავს რთული ამოსახსნელია, მაგრამ რახან გააკეთა და გააკეთა ეს თვითონ და მოღალატეთ შერაცხა ერთი მხარე ბუნებრივია მოღალატეთ რაცხავს მას მეორე მხარეც ხო ესეა მოდი ესე ვთქვათ ნაციონალური მოძრაობაც ანალოგიურად ის მოღალატეთ შერაცხა ქვეყნის გუნდის მოღალატეთ ოჩა გუნდის მოღალატეობა რამე დიდი პრობლემაა ბატონო ბიძინა თქვენი გუნდის მოღალატეობა სულ მოღალატეებით არა ხო გუნდი დაკომპლექტებული ყველა ელოდება თავის ადგილს, როდის ისკუპებს სხვა ნავში. Რა? გარემოებიდან გამომდინარე. Да, გასაკეთებელი. Მაგრამ მაინდამაინც ეს გჭირდებოდათ იმისთვის, რომ ხალხს, ნახეთ, წერილობით გამოაცხადა მოღალატედ, სჭირდებოდა ეს ადამიანს უნდა დაშირებოდა ისთვის, რომ ენდეთ ამ კაცს მართლა მიღალატა. მე თუ არ გინდივარ, აგერ მეორე ადამიანი. Baton Zakaria. Mă mgoni amazat să tira gauze. Ki batonu gasagebia, magram aihla bunebrivi adre tu gian mainz dadgeba archenebis temis sakitkhi, kho? Dadgeba archenebis temis sakitkhi. Gakharias gamosla amarenaze faktiurat da artsetis misamartit. Es misive ganzkhadebebidan chans omets man gaaketa. Artset sarutebs, artset plans, arts meore. Mashistis gaaketa partia. Ხო, გასაგებია, მაგრამ მე არ მიდა ამაზე არ მომახვილებ ყურადღებას. Უბრალოდ ეს თქვი იმის გამო, რომ მან თქვა ეს. ბუნებრივია, მე ჩემ აზრსაც გეტყვი და თქვენი აზრიც მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით, რომ მე ვფიქრობ ორივე მხრიდან შეტევა, როგორც ქართული ოცნებიდან, ისე ნაციონალური მოძრაობიდან ამ შემთხვევაში, ხო, ნიშნავს იმას, რომ მოხდეს მისი გადაადგილება ზუსტად იმ ელექტორატისაკენ, რომლის ათვისებაზეც ასე იკლავს თავს და არამატო გახარია, არამედ ახალი შემოსული სხვა პოლიტიკური მოთამაშეებიც, მათ შორის ლევან ვასაძეც და ბევრი გამოჩნდება კიდევ ამარჩევნების წინ, ზუსტად აი ამ ფლანგზე მოთამაშეთ. იმიტომ რომ ბუნებრივია ეს არის ჩამოყალიბებული ელექტორატი, რომელიც არ მიდის არჩევნებზე შესაბამისად, იმ მოსაზრებების გამო, რომ ისინი ემხრობიან ლეგიტიმურ ხელისუფლებას და სხვათა შორის მინიჩნებებიც გაკეთა და მე მგონი თუ არ ვცდები, გიგი უგულავამ გააკეთა ერთ-ერთ ტელეეთერში, რომ აი სამეგრელოსო გახარიაო, აი თვისებსო და უხარიათ გესმით ეს მომენტი, რომ სამეგრელოში თურმე გახარიას ექნება მხარდაჭერა საკმაოდ სერიოზული და გახარიას აიღებს სამეგრელოდან გარკვეულ ელექტორატის ხმებს და მოიზიდავს იმ კატეგორია ადამიანებს, ვის წლების განმავლობაში არ დადიან არჩევნებზე, ვინც წლების განმავლობაში არის გადაუწყვეტელი, ესა რა ქვია, ამომრჩეველი და ვინც ფაქტიურად ფიქრობს იმაზე, მხოლოდ რომ არც ქოცები უნდათ და არც ნაცები უნდათ და უნდათ სხვა რაღაცა, მაგრამ ვერ გარკვეულა. აი მე მინდა აი ამ რებუსის ამოხსნაში მივიღოთ მონაწილეობა და ჩვენი ხედვა, თქვენი ხედვა დავანახოთ ჩვენს ტელემაყურებლებს. ეს უნდა ძალიან საინტერესო მინდა ტელემაყურებლისათვის. კი ბატონო. აქ ერთადერთი ასე ვთქვათ პოლიტიკური ფაზლი რომ დავალაგოთ, მივიღებთ ერთადერთ სურათს. დასურათს. კერძოდ. თქვენ გახსოვთ და ჩვენს ვიფას ტელემაყურებლებს ახსოვთ, რომ თითქმის გადაცემა არ არის ჩემს ჩაწერილი, რომელშიც მე მონაწილეობ, რომ არ იყოს ლაპარაკი არჩევნების არალეგიტიმურობაზე. Და ამარჩევნების არალეგიტიმურობას მარტო ის კი არ უსვავს ბატონ კონსტანტინე ხას, რომ უკანონოა თვითონ ეს წარმონაქმნი დღევანდელი სახელმწიფო. არამედ ისის ამყარებს მის არალეგიტიმურობას, რომ მოსახლეობის 70% არ ღებულობს ჯიუტად მონაწილეობას არჩევნებში. 30, 27, 28%-ზე მეტი ვერ მიხავთ საარჩევნო ურნებთან. ზუსტად ეს არის ჩემო კეთილ ადამიანო, რომ გახარია ამიტომაც არ ებრძვის არავის. მას აქ ერთადერთი დავალება, რომ
ის ხალხი ვინც არ მიდის არჩევნებზე, კახარიას სიმპათიით და მისი მეგრელობით, მეგრული სიმპათიით მიიყვანონ არჩევნებზე და კი იურიდიულად არალეგიტიმურია ქვეყანა, მაგრამ თავრობები არჩევნები იურიდიულად არალეგიტიმურია, იმიტომ რომ არის არალეგიტიმური მთავრობების დანიშნული. Magram, tu mosahle obisnuit, 11% miigeps monatsileobas, ekneba mas moraluri legitimatsia. Khtebit raze saubari. Ai am moralur legitimat, amas tkhovs saertashoristo tanamegobroba, am gamqidvel mtavrobas, ro rogorme khalkhi miiqvano da saarchevno urnebamde. Da amit hitstiloben ekhva, rom rogorme is კონტინგენტი, რომელიც წმინდა ეროვნულია, თხზავენ გახარიასგან ეროვნულ იმიჯს, გახარიას ეროვნულ იმიჯს, მის მეტყვილ არ ვახსენე წეღა, რომ მამამის თანაუგრძნობდა თურმე ზვიად განსახურტიას და ეროვნულ ხელისუფლებას. Და ეს ლაპარაკი დაიწყო 2016 წლიდან, 2015 წლიდან. Გესმით? Და ამიტომ Gaharia, faktiurat, nel-nela, șteba. Miuhedavat șavi piarisa. Miuhedavat șavi piarisa. Ce bătut? Achetan, gamom dinare. Mem inda boicot și mhop, amom ce vă smi martire. Ta utra. Ce mă zvirpaso? Tana me mamuleno. Ce mă zvirpaso? Cartvelebro. E ძალიან ძალიან თიცი სიფრთხილისკენ მოგიწოდოთ. Იმიტომ რომ არ შეიძლება სირაქლემამ ქათმის კვერცხი დადოს. Არ არსებობს ძროხა მიმშობიაროს და ხბო არ გააჩინოს, ის ვერ გააჩენს მგელს. Ვერ გააჩენს დაბს. Da ქართული ოცნების ნამშობიარები პოლიტიკოსი ვერასდროს ვერ იქნება სხვა ლიანდაგზე. Საქართველოს ეროვნულ ლიანდაგზე. Მე ამის ღრმად მწამს ჯერა რომ ესეც სასწაულები დედამიწის ზურგზე არც არ მომხდარა და არც აქ არ მოხდება, ამიტომ იყავით ფრთხილად და აქვთ თქვენი მიმდობობის იმედი. Რომ ქართველი ხალხი მიმდობია და ახალს უყურებს ყოველთვის იმედის თვალით. Მაგრამ აქვე მინდა მე უთხრა რომ ჩვეულებრივად აი ეს პოლიტექნოლოგია რომელიც ვითარდება დღეს პრაქტიკულად ეს ჩვეულებრივად ნაცნობი პოლიტექნოლოგია და ჩვენ თუ დავაკვირდებით მთელი ისტორიას აი ამ 30 წლიანი ოკუპაციის პერიოდის ისტორიას ხო საოკუპაციო რეჟიმის Amatu informit, schoada schoada, nu, personale bicleba, maratiton, arsi regimi, saricleba. Sabulo Jamši, tu șefhe da tam, ce nu te vodi, tu holtvis regim zgamo popili, da mi-a nebic niden politicur zalas. Anu, isini amatu im gzit, hudebodnen, helisupleba și ik bunebriu, am uipodnen, gargo zegavle nas, gargo ucnoba dobas, gargo aset cu at materialul ketil greobas, da, șendrum, inișnebodnen, aset cu at opoziția și. Anu, ცნობილი ფრაზა და არაერთხელ გვითქვამს ჩვენ ეს ტელევიზიით, ჩვენი ტელევიზიით, არა მარტო ჩვენი ტელევიზიით, სხვაგანაც გვითქვამს რომ თუ გავიხსენებდით მოქალაქეთა კავშირს, მოქალაქეთა კავშირი კი არ დაიშალა, გაიშალა, ისევე როგორც ნაციონალური მოძრაობა კი არ დაიშალა, გაიშალა. Და ქართული ოცნება კი არ იშლება. Ანუ ეს არის ერთი ხელის გადის, აი ესე კი არ იშლება, იშლება. Ერთი მართვის, კი ბატონო, ერთი მართვის ცენტრიდან წარმოშობილი აპრობილებული politehnologia romlis ukan saertot eseti politehnologiis ai am mimartulebit ganvitareba qoveltvis mianishnebs imaze rom amis ukan unda davinakhot gargouli specialuri samsakhurebi romlebits am tehnologiebs imushaveben da tslebis ganvalobashi aprobirebas axtenen amisa da mas mis importirebas axtenen zustat ai eset kveqnebshi rogor kveqnebits rogor kveqanasas chven am tsuchi წარმოვადგენ თუ შეიძლება ამას ქვეყანა ეწოდოს ხო ეს კლასიკური გაგებით
ძალიან საინტერესო იყო თქვენი ანალიზა აქედან შემხედარებით. მე მინდა რაღაც დავასრულო მოსახლეობასთან მიმართვაში. თქვენ აი ამ ბოლო ფრაზებმა კიდევ გამიჩინა სულ რაღაც თქვა. მე რა მინდა იცით, ფასტელე მაყურებლებო და ფასტანა მე მამულენო გითხრათ ერთი რამ. Ის ადამიანები რომლებიც sistemis ნაწილები იყვნენ და სისტემაზე გაბრაზდნენ და გამოეყვნენ ისინი ვერასდროს ეროვნულ ლიდერებად ვერ ჩამოყალიბდნენ. Მე რამის მაგალითებს მოგიყვარ. ძალიან ბევრი პარტია იყო და ძალიან ბევრი პარტია შევიდა რგვალმაგიდაში, მაგრამ უყურეთ ლიდერი ვერც ერთი ვერ გახდა, ვინც იყო კომუნისტური პარტიის ნაწილი. ნოდარ ნათაძე, აკაკი ბაქრაძე, აკაკი ასათიანი, თენგიზ სიგუა. ისინი დანიშნული ოპოზიცია იყო. ნოდარ ნათაძე დანიშნული ოპოზიცია იყო ჩემო ძვირფასებმა. და ვინ აიღო ეროვნული დროშა ხელში? Ადამიანმა, რომელიც იყო რეპრესირებული იმ რეჟიმის მიერ და რომლის ღირსება დღეს მე მინდა აქვე ვთქვა ერთი მაგალითი. Კარგ თემასთან მივდივართ ახლა. დღეს ერთადერთი ადამიანი, რომელიც არ გაიყიდა, რომელიც ერთგულია დარჩენილი საქართველოს დამოუკიდებელი რესპუბლიკა ლეგიტიმური მთავრობის, ეროვნული მთავრობის. ის 27 წელიწადია ციხეში ზის. ბატონი ირაკლი დოკვაძე. ირაკლი დოკვაძეზე მაქვს ლაპარაკი. და სადეძებთ თქვენ გუშინდელ პრემიერ-მინისტრებში და გუშინდელ სახელმწიფო მინისტრებში და გუშინდელ ერის მოღალატე პარტიების თავმჯდომარეებში როგორ ეძებთ იქ მხსნელს? როგორ ეძებთ? ეს არის საოცარი. ამიტომ ჩემო ძვირფასებო, სუფთა ხალხში უნდა ეძებოთ, ვინც მუდმივად მამულის ფიქრშია და მამულის სიყვარულშია გათანგული, აი ესეთ ადამიანებში ეძებეთ თქვენი მედროშეები. მე ცოტა ბოდიშს მოვიხდი იმისთვის, რომ ცოტა რაღაცნაირად გაცხარებით თქვი, მაგრამ მე სულ ვამბობ, ქართველი ხალხი არის ბრძენი ხალხი და სულ ყოველთვის ვამბობდი ამას. და ეს ელემენტარული ჭეშმარიტება. როგორ გონიათ, საღორედან შემოსული ადამიანი ღორის სუნს არ შემოიტანს? როგორი სუფთათაც არ უნდა შევიდეს და გამოვიდეს, მას სუნი მაინც გამოყვება ის. ამიტომ ეძებეთ გაუსრელ ხალხში. მედროშეები ეძებეთ გაუსრელ ხალხში. ბატონ ზაქარია. იმ ხალხში, ვისაც არ უშვებენ არცერთ ტელევიზიაში, ვინც დაავიწყდა ამ რეჟიმს, საოკუპაციო ადმინისტრაციას, რომ თურმე დაჭერილიყავთ. რატო დაავიწყდა? და სხვებს აბრალებენ პოლიტპატიმრობას, რასისულელია. როგორ შეიძლება? და ერთი კონკრეტული ფაქტის ერგლი ამერიკის გამოცდას, რომელიც არ არის პოლიტპატიმარი, იმას აბრალებდნენ, რომ პოლიტპატიმარი ხარ და პოლიტპატიმარს საერთოდ სინდისის პატიმარია, ის მარტო პოლიტპატიმარი არ არის. კი ბატონო. ძალიან დიდი ბოდიში კიდევ აი ესეთ ხმამას. მე მივედი ზუსტად აი საკითხთან, რომელიც აი ამ ბოლო პერიოდში გახდა ფართო დისკუსიის საგანი, ხო? მელიტოკრატიულ დისკუსიას საუბრობ. კი ბატონო. და სხვათა შორის ახალგამოჩეკილმა აი ამ პოლიტიკოსებმა, ახალგამოჩეკილ პოლიტიკოსებს ვეძახი მე, მათ დანიშნულ პოლიტიკოსებს, რომლის ერთი მოგვივლინა ფაქტიურად რუსეთიდან პირდაპირ ბატონ ვასაძეს შეეხება. მეორე გახარია, რომელიც პრაქტიკულად იგივე რუსეთიდან მოვლენილი ფიგურა გახლავთ, იმიტომ რომ მე არ ვიყავი რუსეთის მოქალაქე, ის გახლავთ რუსეთის მოქალაქე, ხო?
Marto e sac Marisia, mi s-a tu simtul, ești magalit cu coas, patom Grigol Vașadzis, da, am ședgum ceauco, e bitan tematica, șunda, s-a bulogeaș. Aia, madamia nebisaganism, mi s-a șirat meritocratia ze sau bari. Nu, ce în telemacore bel s-a uthrat, ar mi-o apene, ce vreți, meritocratia, nici nu, hirsebas, hirsebis, agiarebas, da, hirseul, adamia nebis, a se tocat țarmocenas. Mi-mi da șegechit hot. Paton Zakaria. Saertot, esari, da sau le tidan și mutani, im denadar, am denadat supra ruse tidan, imitoro, ruse ce gacita, aiam, erterti mi martule ba dicta, es meritocratiul idee, discuția, am bolut ros, rugur, democratiz, gaim tarabis, erterti ze sapehu. Șegit hua, aseti. Vin ga sa zgura zgil seba sa amatuim adamianis, amatuim politicuri gupis. Odi amaze visa uprot. Is adamianebi visac zala upleba aks dges helși imitacebuli, tu is adamianebi vinc chagrul vitarebași arianda, vinc zala upleba akrili arianda dges beobit. Moklet kipasute. Komunistul regimis dros, salia, irseu komunisturi, ele ma uchlebubas, ro chartaudit pirvelac, salia, irseu, adamianeba, cernem, armocenilebi, Agmas comis taușdomareebi, rai comis divnebi, poliții suprosebi, partiuli nomenclatura, pirveli meore, mesame meotre, samosta mehutem divani. Da, es televizii da dimoțurile bodne rom, sustat abhal svoi poeti trebodat, ferni savan ceavan. Magram agmas darom, Ghirseuli adamiani, atas schras, otmosa, șvit, cels, ghirseul adamiana, mogi da cartul, da mogi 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 Vise vis garipas. Asos da ertularat. Rogor sheileba ghirseul adamianat davasakhelot is adamiani romelmat sadgada mteli soplis meurneoba pirkvedasca. Rogor sheileba is adamiani davasakhelot ghirseul adamianat romelmat 20 da is mtavroba ghirseulat da mtavrobebi romelmat საქართველოს სავარგულები იმის მაგივრად რომ სახელმწიფო ხო სახელმწიფოა მის იმფლობელი არა ესე კონსტიტუციაში და სახელმწიფომ რა სიზარმაცე გამოიჩინა ამისთან საგიჟეთი რომ ვერ დაამუშავა ეს მიწა და ადგადა მიხიდა ინდოელს არაბს სკადამთიელს ჩინელს საიდანაც მოყვანილს საიდანაც ჩამობრძანებულს თუ ჩამოთრეულს Îmi dres, culic în agam sami vida, sagarejos raion și romel, ce mi raion e, da, me, salian mihuar, ce mi pesoe bike dan modis. Uzenes, sapcios, misat sarge blobista, misat flobelobis, comisia i hoica, da, imisi, tauș domare, macatsaria, gurami, tauș gada se mași, izahi, ce mi televizit gavida, e samba. Izahi, sol, sagarejos raion și. Caii dao, odsta ati atasi hectari mica, da mihides induri țarmoșobis, inglisel, mokalakes, ertu, lotat, roza, ihvece bodnen, at hectars, tutmet hectars, cartvelebi. Da amas, ateteps, adamiani visac, peceti ucirau, schelci, da sakartvelos, galatops, magram, xirat chat televizor și, da isari, adamiani, romec, halhma, dauza, zhirseu. Ughirsie, eseti adamiene. Sakartvelos teritoria, sakartvelos madneul, sakartvelos sakutreba, sakartvelos tsiagiseul, sakartvelos tskhals, vinc abucha daigdebs da tavisi babuis duknidan gatanili tohivit daqidits. Ivan ghirsebaze ar unda ilaparakos da saertot ughirsta ughirsia is adamiene. Albat mi-mi ghutit rato dausume, shegitva, imitoro, bolo periodchi, kho, adamianis ghirsebas zogerti gansazurav
ჩაცმულობით ჩოხის ტრადიციით, ხო? ხო, მაგრამ ეს არ არის. საფულის სისკეთ, კი ბატონო, მე მინდა ჩვენს ტელემაყურებელს უთხრა, რომ ამით არიზომება ადამიანის ღირსება. ადამიანის ღირსება იზომება მისი ნამოქმედარით და წარსულით. ადამიანის ღირსება იზომება მისი სამეგობროში და მისი გაკეთებული სიკეთით, ხო? მისი რწმენისადმი ერთგულებით და ასე შემდეგ. შრომის მოყვარეობით, რა თქმა უნდა. ისე რომ ეხლა შრომელი ხალხისთვის ხელი შეწყობს. ისე რომ ეხლა ნებისმიერ ოლიგარქს, რომელიც ჩაკეტილ ცხოვრებას ეწეოდა, ასე ცხოვრებას ეწეოდა ბიძინა ივანიშვილი წლების განმავლობაში, ხო? როგორ შეუძლია ბიძინა ივანიშვილმა დაინახოს ამა თუ იმ ადამიანის ღირსება? მან შეიძლება თავისი იმედა, რა ქვია, ჯგუფიდან და იმ თავის იმპერიაში აღმოჩენილი ადამიანების მიხედვით განსაზღვროს ამა თუ ის შედარებითი, რომ მასზე დამოკიდებული, მაგრამ საზოგადოებაში არსებული ადამიანების ღირსებას განსაზღვრავს საზოგადოება. იმიტომ რომ საქართველო ძალიან პატარაა. Сам патара საქართველოსი ადამიანებს გვაქვს იმის საშუალება, რომ ერთმანეთთან ურთიერთობა გქონდეს და ჩვენ თვითონვე ვიცოდეთ, ვინ არის ღირსეული ადამიანი ჩვენს ირგვლივ. გესმით? Amitom meritocratiuli discuții, romesat cu tavazops, oligarhebi, dacă tavazoben, asta e tot cu atât, este gaurcoeli, carsuli, scoli, adamianebi, ho, romlis background, este cartuli, sazugadoebi, sa tu sunt snobi adres, mat arșeudzli, atșemok tavazon, ce în girseba, da girseba ze, da puț nebuli politica, gesmit, rașia sa kme, ajama susua mehas. Mai citrogorari, bato Constantine. Ეს ძალიან მარტივი ჭეშმარიტება და ამაზეა საუბარი და მე ვფიქრო ჩემზე უკეთესად ისის ეს თქვენი საუბრიდან მე ჩამეწოდება ხოლმე რაღაც ისეთ ბუნებრივია შეკითხვასაც სვამ რომ მინდა რომ საკმაოდ გრძელი გამომდის ეს შეკითხვა მაგრამ მინდა რომ დავამატო კიდევ ერთი რა ღირსეული ადამიანები მთელი ჯარი დაცვით არ დადიან თვითფასო არიკეტებიან და ღირსეულ ადამიანებს აინტერესებს რომელ ქვეყანაში ცხოვრობენ და რომელ ქვეყანაში ცხოვრობენ იმ ქვეყანაში ხალხი როგორ ცხოვრობს რა. აი ეს არის ჩემი მოკლე პასუხი ყველაფერზე. არც შიშის გძნობა არ აქვს. შიშის გძნობა როცა საკუთარ ქვეყანაში როგორ შეიძლება ეხლა მე რომ ავდგე და ჩემს სახლში ვიარო დაცვით. როგორ შეიძლება რომ ადამიანს საკუთარ ოჯახში დაჭიდეს დაცვა? Ოჯახი იგივე სახელმწიფოა, ჩემოკარგებო. სახელმწიფოს მოდელია. Ამიტომ არის ქმედება განსაზღვრავს ზუსტად და ქმედების შედეგია ზუსტად იმ ღირსების აღმოჩენა და ღირსეული ადამიანების აღმოჩენა. ყველა ხად მუშაობ, კაც ეკითხები და პირად დაცვაში ვარ. ვის იცავ მტერს? არა ქართველს, საქართველოს ღირსეულ შვილს. ღირსეულ შვილს რა შენი დაცვა შეიძლება? მისი დაცვა მთელი ქვეყანა. Რა თქმა უნდა, გეთმე რა თქმა უნდა. Თელი ქვეყანა მისი დაცვა. Და კიდევ ერთი ძალიან საინტერესო თემა, რომელიც უკავშირდება და ერთმანეთს როგორც ხვდებით, ხო, აი ჩვენ გადაცემ ტელემაყურებელს მიმართავ, ზუსტად აი ამ ერთმანეთზე აწყობილი ამ პატარა კითხვებით. აბა, მე მგონი, რომელი ქვეყნის პრეზიდენტი იყო? Რომელიც ალბათ თავისი Volkswagen-ით დადგა ურუგვაის პრეზიდენტი. ურუგვაის პრეზიდენტი და დღესაც ყველასთვის საყვარელი ადამიანი. ნამდვილად ღირსეული ადამიანი. და სხვათაშორის ამ ადამიანმა აქცია ურუგვაი ერთ-ერთ ყველაზე განვითარებულ ქვეყანად, ეკონომიკურად მომძლავრებულ ქვეყანად ბოლო პერიოდში. მის პერიოდში სხვათაშორის ძალიან დიდი ზრუნვა მოხდა ურუგვაიში. დემოკრატიის თვალსაზრისით, ქვეყნის მშენებლობის თვალსაზრისით და ურუგვაი აღარ არის. როგორც წავიკითხე ამასნეთ, თავის რანჩოზე ცოლთან ერთად ცხოვრობს და ფერმა გააკეთა და პენსიაზე ცხოვრობს. Pensiaze, prezidenti, Uruguay, me aramgonia, საქართველოს პატარა იყოს, მე რატოღაც გოდო. დაახლოებით ჩვენი ზომის ქვეყანაა, კი ბატონო, გეთანხმებით. Და არის ძალიან მაღალმთიანი საქართველოსავით. ღირსების თემა მინდა გავაგრძელო რა, ძალიან საინტერესო საკითხია და პერსონალიებს შეეხება უშუალოდ. როგორ მიგაჩნიათ? მე ქალბატონ ქეთევანთან ვიყავი სტუმრად და მის გადაცემაში სრულიად გულწრფელად და სანამ ეს მოხდებოდა და შევიდოდა ნაციონალურ მოძრაობა პარლამენტში,
mașină tu cui, ești cărgat nici adrechte, ba, da, eti ori tu cine andeli, gadat se mai e, zustat axalit asul iroi, co Grigor Vașadze, cheli suple vida, mă calbaton câte un spida pe rut chiar, pirueli ikneva, în parlamentii ceva metki, da, își a gătat cu la pe, Grigor Vașadze adresari parlamentii, ma gramara naționalul muzreu biscoti, dar amet misi gargoli gana pope bis, nu, patara Vașadze stan, ho. Da, e ki de variant schwebi, vins șecres ragaț conglomerat, da, da, e Charles Michelis, israqui, titko su Charles Michel, zeam uzdit, zeam tuari, ahlamagat, metiera, ce mi inter, ese. Magram, savolo jamši ramin, ramin, da, utkva, sakcieli, Grigor Vašadzis, vins e ho național muzraubi, sa se utkva, sahe, ho figura, Miša Sakašvili, sašlu, șenu, e gescați, ho Tauchdomare, pirueli piri, meure politicuri zalis, sakartvelos. Misi sakcieli, sari absolut adugir sakcieli, ho, hola gagebit, hola gagebit, gind kuchidan shehedet, gind swagagebit shehedet amas, gind politikidan shehedet amas, hlela naerat, misi sakcieli, iho sheuperebeli ghirseuli adamianisatvis, ho, chven gamotkvit, mashin mosazrevaro. Metcui ai daure ca un metcui Moscovi dam baton grișas da etcui anu șebzat parlamentul da scuptimant meore kide im primul lecșeu și kide ertigir se ulicați țari da me arșe miliaru mas arșe vechora imitor me mas vițno cele bizgarno al obașe titmi sos dați cele zadia vițe vinari dar tevi ce anco tăze șeche bol vis parlamentul se urigahta ho da aris adamiani romelits im șenobas baton nebo im șenobas romeșiat ișevi da da dajda parlamentii ușenda ciurubes. Otchmuzda, tertmetic lis, zdauri de gembridan, eksian lis. Adamiani, vinc, rohlini, džareptan, erta didga. Da, vinc, tamho, canonieri, heli supleba, tamho, soriam gagebit. Adamiani, vinc, ik, adamiani, bi kude bodnen, am nasroli ciurubit, batonebo. Im șenobași, zaramarto im șenobași, zaramet scorpli, ho, samokaloko, pireps, șorisat. Ai sari, am adamianebi zgirseba, gesmit, zgirseuli adamianebi. Ai sari, mati meritocratia. Amazemak, saubari. Apa sa tu da ijde? Ho, i cum da ijde, zbune bruia, ma grabe. Apa sa tu da ijde? Amas, rogorc, mesic, i se ușeb, rogorc, zavnic, i se vak zavni. Otkuma da cameti, otkuma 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 cameti, Vinis, nici halkia, vinis. Gira, urmau, da. Ciorul obsesor, da? Vinis, urmau, da, kibaton, igio, džaba, Ioselian, igio, smara, esro, ariculeba, amazia, saubar, esari, zustat, im režimis, gamo, hatuleba, baton, nebo, rom, otkmuzda, torme, cels, rom, otkmuzda, torme, cels, eksianu, șemdek, practicula, sakartveloši, damkarda, damkarda, es, criminale, eksia, mohta, sakartvelosi. Gan meure biti anexia. Ești are da așa lobi tise tivi acti romeli să tas tchras ozdair cels. Gan a xorciela. Sabjota ruset pa să gătuiesc sina. Metert mete armiș meșo biti gan. Atma unda. Eclar rochlini jare biti. Rochlini jare biti. Carda jare tigi vei criminalu bandebze da. Da Baltini Baltini sazgo pechosne. Da imi cei narcuna izala ufliva. Amazia saubari. Amitom. Amitom nu tavazob, da nu tavazob cartul Hals, meritocratul discurs. Cartul ma halma, ძალიან კარგად იცის, ვინ არის საქართველოს ღირსეული ადამიანი, ვის შეიძლება ენდოს, ვის შეიძლება გაყვეს და ასე შემდეგ. Da, ვის შეიძლება მოусმინოს. Da, ვისი ცხოვრე, ყველა ცხოვრება იციან აბსოლუტურად დაწყებული ჩემით, დამთავრებული ბატონი ზაქარიასი და ყველასი აბსოლუტურად. Იმიტომ და არაფერი არ იმალება ამ ქვეყანაში, მოდი დამაზე შევთანხმდე, ძალიან პატარა ქვეყანა ვართ, ქართველები საკმაოდ გონება გახსნილი ადამიანები ვართ, საკმაოდ comunicabiluri ადამიანები ვართ და საკმაოდ ინფორმირებული ადამიანები ვართ. Ბოლო-ბოლოს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქართველი ხალხი ქართველმა არის ბრძენი ხალხი. Ხო, და არაერთი სპეცსამსახური აქვს შექმნილი და ბუნებრივია ამის ნიჭიც და უნარიც გააჩნიათ, იმისათვის რომ კონდეთ ინფორმირებ და იყვნენ ინფორმირებული ადამიანები. Ეს რაც შეეხება მელიტოკრატიულ დისკურსს და რაც შეეხება აი ამ პიროვნებებისაგან, ვინც შემოვიდნენ დღეს პოლიტიკურ ასპარეზზე ამ და შემოაგდეს უფრო სწორედ და წამოიწყეს მელიტოკრატიაზე საუბარი, ეს მათ გასაგონად ხდება ეს ყველაფერი, რომ მათ იცოდნენ, რომ ამაზე მათგან საუბარი მიუღებელია ფაქტიურად. Იმიტომ რომ ეს არც ქრისტიანული არ არის, არც მართლმადიდებლური არ არის, გავიხსენოთ
sahareba, gavixeno tu rogor didarma, rogor gassa tavisi ukanaskneli kroshits da dadodam kholod masmere sheudga is Khristes gzas. Kesmit, da zia saubari, amiton ari, rodes me mashin davijereb am adamianebis ghirsebas, rodesats isini tavis ukanaskneli groshamde, taviant mopovebul khonebas. Când se mențin tăviant cuvânt, muhammaren tăviant cuvânt, zic halchis că tildeau băsii. Mi-ți rog. Am azi didi sazgauri, răcele bădamian mami gos, score băsii. Arar se bops. Aravitari puli, aravitari khoneba, aravitari sasuale barmocțem. Timi sasuale băsrom tu cei săcheli daim cu idot săgatolo sitoriași. Am is nateli magali tiz gaguacni ai uctime. Tiscați săhit. Ilia Ceaucheavadze, igive. Dimitri Kipiani, gibatonu. Zviad Gamsa Hurdia. Zviad Gamsa Hurdia, Mira Kostavac, gibatonu. Meminda Chagertot, Eti Adamiani Kters, Madlobas Ugneu Barum, Queens Ola Gadacemas, Vukurev, Meminda Romamu Vikit Hot, Queens Nebatuit. Păi, mi-a dat merit amigit, ha. Și în Asia se tiarom, ne dam holo deserti televizia, o sa cartoloșio, madloba calbatoni manana si harul este prezamat o zugetidan, didi madloba calbatoni manana am sitwebispis, da arvici, matoșei televizia arvici, madam, ne dam o la televizia, matlam ușa obdes. Gulis kivilit, halkis pis da samchobloze. Rats sheheba imas da 13 ivnisia da sheguaxena maqurebelma agaixsenem, to 13 ivniso da albat gadasemis bolos gaixsenem. Ki botono, gaixsenet im ambebs qolapers, magram albat gadasemis bolosken, imito ro. Gadasemis bolos, ki gadasemis. Dagegmili khonda gadasema da bunebrevia qola saketqi romelis dgesgovi gamotanili va gauchilebla tuna gaviarot, imito ro mishnelovani.